ერთი წამით, აი ესეთი ბოროტი ადამიანები ეხლა მუზები გასპამეთო, რო იძახიან ჩემი ლაივიდან აუცილებლად დაიბლოკება ყველა, იმიტომ რომ ბოროტი სული ადამიანები ნაღდად არ მინდა ჩემს ლაივში იყვნენ და ძალიან გთხოვთ ჩემი გულშემატკივრებმა არ გააკეთოთ ესე, რომ ვინმე მონაწილეს ლაივში შეხვიდეთ და ლელოს ნომერი გასპამოთ. ესეთი რამე არ გააკეთოთ, ძალიან გთხოვთ რა. იმიტომ რომ თქვენ ხართ მაღლად გახართ ყველაზე, სხვა ლეველის ხალხი ხართ, სხვა გემოვნების ხალხი ხართ, სხვა ინტელექტის ხალხი ხართ და ძალიან გთხოვთ ჩემი ნომერი სხვა მონაწილეს ლაივში არასოდეს არ გასპამოთ. ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ თქვენ საერთოდ აი აქ დგახართ და ვიღაცები დაბლა თუ დგანან, ისინი იდგნენ იქ, არა უშავს. თუ საჭიროა ამით მოიგონ კიდეც, არც ეგ არ არის პრობლემა ხალხო. უბრალოდ თქვენ არ დაეცეთ არავის დონემდე და სხვის ლაივში სხვა მონაწილის ნომერი არ გასპამოთ. ერთადერთი ადამიანი ხარ, რომელმაც ადამიანობა შეინარჩუნა ბოლომდეო. ანასტასია. რთულია არ დაგეთანხმო მართლა. რა ვიცი, მე არ შევცვლილ ხალხნო, მწერს ხოლმე ხალხი, რომ აი ლელო რატო შეიცვალე და გვალაში კოქ და მწყდება გული. არ შევცვლილ ვარ მეგობრებო. მე ისე ვის.